ქალბატონებო და ბატონებო, ბრძოლები დასრულდა, თუმცა შოუ ისევე გრძელდება. ალბათ ყველა მიცის, საღამოს მთავარ ბრძოლაში უნდა ეჩხუბა ყველასთვის კარგად ნაცნობ ვანო წეროფერაძეს. მას ბრძოლა უნდა გაემართა ლუკა წურწუმიასთან, თუმცა ლუკა გაუთვალისწინებელი მიზეზების გამო ბრძოლას ჩაეხსნა. TFC ლუკას უსურვებს მალე გამონჯანმრთელებას. ახლა კი ვთხოვთ ვანოს ამობრძანდეს ოქტაგონზე. გისმენთ. აპლოდისმენტები ჩვენს ადრინდელ main event-ს. გისმენთ ვანო, აბა რას იტყვით? მოგესალმებით ყველას. მადლობა გისმენთ მომზანებისთვის. რავი, ძალიან ცუდი არის უნდა მეჩხუბა, მაგრამ არ ველოდებოდით ლუკას გამოჯანმრთელებას ვუსურვებ და ღმერთი მაღლა. ეხა კიდე რაც მაინტერესებს შემდეგ, საიდის გამოწვევა მინდა შემდეგ ივენთზე რომ ვიჩხუბო TFC-ზე, მაგასთან. თუ არის თანახმა გამოვიძინე და დამიდგეს პირისპირ. So Vano Peradze would like to fight with Said Asadi. Vano, Vano, so we're going to have a face-off. These two gentlemen, no touching, no, not touching, gentlemen. Georgia number one. So yeah, these are the plans for Vano. ეს არის ვანოს გეგმები. ეს ჩხუბი ნამდვილად საინტერესო იქნება, ქალბატონებო და ბატონებო. დიდი მადლობა ვანოს.